გამარჯობა, ეს არის გადაცემა პირადი აზრი, მე კი მისი წამყვანი ანუ კალოცაბიძე ვარ. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება თეატრმცოდნე და მეიგავე ბატონი ნიკა წულუკიძე. პირველ რიგში ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ დღეს ჩვენი სტუმარი ხართ და მოდი დავიწყოთ ყველაფერი თავიდან. რატომ გადაწყვეტეთ, რომ იგავების წერა დაგეწყოთ? Პირველ რიგში მოგესალმებით თქვენს და თქვენს ტელემაყურებლებს. მე ძალიან მიხარია, რომ ვარ თქვენთან სტუმრად, იმიტომ რომ სულ გიყურებთ ხოლმე. ეს პირველი სტუმრობა არ არის ჩემი თქვენს ტელევიზიაში და ძალიან კარგ საქმეს ემსახურებით. ახლა რაც შეეხება თქვენ შეკითხვას, ყოველთვის რაღაც წინაპირობა არსებობს ადამიანი, რომ რაღაცას იწყებს. რო გითხეთ ახლა სკოლაში, რომ ლექსებს წერდი და რაღაცით გამოირჩეოდი, არასოდეს ჩემს სიცოცხლეში არაფერი არ დამიწერია. რო გითხრათ სულხან საბადამესიზნა და მითხრა, რომ არიქა შენისი და შენ ნაკაცობა, მო ესეც არ მომხდარა. იყო ძალიან მარტივი მიზეზი. თეატრალურ ინსტიტუტში, როდესაც აბარებენ, აუცილებელია, რომ მისაღებ გამოცდებზე წაიკითხოთ გარითმული იგავარაკი. გარითმული იგავარაკი ქართულ ენაზე მხოლოდ აკაკი წერეთლის ნათარგმნებია სკრილოვის ცნობილი იგავარაკები. ფაქტობრივად, სხვა იგავები თეატრალურ ინსტიტუტის საპროგრამო მასალაში არ არსებობს, იმიტომ რომ ბუნებაშიც არ არსებობს. ამიტომ მე ვიფიქრე ესეთი ეშმაკობა, რომ ახალი გავარაკს თუ დავწერდი, კომისია მიაქცევდა უფრო 100 ყურადღებას, იმიტომ რომ ყველამზე პირად იცის ეს კრილოვის და წერეთლის ნათარგმნი გავარაკები იქ მსხდომ ადამიანებმა და უფრო 100-ზე გადაიტანდნენ ყურადღებას და ეს რაღაცა მეტყველების დეფექტი იყო თუ რაღაცა სამეტყველო აპარატში არასწორი ვიბრირება ან სუნთქვითი პრობლემა, ამას რაღაცა ადვილად შევაპარებდი. პირველი გავარაკი დავწერე, რომელსაც ერქვა მეოცნებე ბაჭი. დიახ, 17 წლის ასაკში. 17 წლის ასაკში, რომელიც ოცნებობდა მსახიობობა. ჩემი თავზე აღწერე. ჩემო ბატონო, ეს მეოცნებე ბაჭი, რომელიც ოცნებობდა მსახიობობაზე და ნუ ყველაფერს აკეთებდა და ნუ იკლავდა თავს, რომ გამოსულიყო მსახიობი და მერე ბოლოს ფინალი ქონდა და აბსოლუტურად ერთი აბიტურიენტი თეატრალურში ჩაბარების სურვილ ბაჭიაზე იყო საუბარი და ისე მახსოვს რეაქციები, რომ სურო საშილად მელაპარაკა ლებით, ლებით, საშილად მაინც აზს უსმენდნენ და ისე ადვილად გავძვერი და ძალიან მიყვარს ეს იგავარაკი. დიახ, 17 წლის ასაკში დაწერეთ, როგორც ვიცი და დიდი მსახიობები ცხოველებად აქციეთ. აი, ეხა გეტყვით რაში იყო საქმე. ზოგადად ჩვენი სოფელი არის ღანირი. სამტრედიაში არის ესეთ სოფელი ღანირი, სადაც ჩვენ წინაპრები ცხოვრობდნენ, ჩემ ბატონო, და მე ძალიან მიყვარს ეს სოფელი. მით უფრო რომ ამ სოფლიდან არის ეროსი მანჯგალაძე, ჯემალ ღაღანიძე და სხვა ძალიან ბევრი სახელმოხვეჭილი მსახიობები, უბრალოდ ამ ორს ვასახელებ, რაგი იგავარაკში ეს ორი ადამიანია, დათვი და ლომი, ეროსი მანჯგალაძე და ჯემალ ღაღანიძე იყვნენ ამ იგავარაკში. იცი როგორ იყო? უღრან ტყეში ერთგორაზე პატარა წყაროს მახლობლად განთქმული მსახიობები დათვი და ლომი სახლობდა. იმ გორაზე იმ წყაროსთან მსახიობთა ახლო მახლო პაპისგან დანატოვარი აქვს ბაჭიას სამოსახლო. ლამაზ და კოხტა ეზოში ნატურის ხია მოსულიყო, ბაჭია იქ ოცნებობდა, არტისტი გამოსულიყო. სიზმარში სცენაზე იდგა, სცენას ყვავილებით რთავდნენ ჩიტები და ცხოველები, ოვაციებს უმართავდნენ და ნუ ესე გრძელდებოდა ეს იგავარაკი. ანუ ბაჭია, რომელსაც ძალიან უნდა და მსახიობობა. მე მეცადინეობს ეს დათვი და ლომი, ამეცადინებს მივა თეატრალურში მისაღებ გამოცდებზე და მოხდება პირველ კურსზე და აი ესე მოხდი მეც პირველ კურსზე იგავარაკი. ახლა რაც შეეხება შემდგომ იგავარაკებს, მე არასოდეს არ მიფიქრე, რომ იგავარაკები უნდა მეწერა, მაგრამ მე ესე ჩემი ელფორმას შესახებ გაიგო ძალიან ბევრმა და მითხრა, რომ არიქა ჩემი შვილი აბარებს და დაწერე, ჩემი მოწაფე აბარებს, ჩემი დიშვილი აბარებს და ესე ძალ-ძალით მაწერინებდნენ იგავარაკებს წლების განმავლობაში. და მე ვიღაცამ ისიც გითხვა, რომ ისა რა ქვია, ვიკი არ თქვა ესეა, წელს უკვე პროგრამაში ჩასვეს, წელს კი არა, უკვე 6-7 წელია ქენი დაწერილი იგავარაკი. კითხულობენ იგავარაკებს მისაღებ გამოცდებზე და ქალბატონმა მანახარეთ შუმა მითხრა, რომ ესე იგიო, აქამდეო 1-2 და ამ ბოლო დროს აი სისტემატურად ეს უყველა, იმიტომ რომ მეტყველების პედაგოგები და რეპეტიტორები სულაძლევენ ამ ჩემი გავარაკებს და ნუ ერთხელ ისე მახსოვს კონსულტაციაზე ვისხედით ბატონი გურამ საღარაძე ციჩთა და ნიკა წულუკიძე გამოვიდა რაღაცა რაღაცა ემიგრანტები და დაიწყო. შემომხედა ბატონმა გურამმა და ესე თვალით მაინც და მოდი გენაცალი ახო დაუცახა იმას ნიკა წულუკიძეს თუ იცნობოდ დაიბნე. მაბა ორანაირად, მე 16 წლისა ვარ და მე რომ დავიბადე უკვე გარდაცვლილი.
ეგონათ რომ იგავარაკე ეს ისეთი ჟანრია რომ აუცილებლად უნდა ვაზმოსი ადამიანი ერთხელ კიდე ისე მახსოვს ერთ-ერთ რადიოში დამიძახეს თუმრად რაღაცა გადაცემაზე და არ მიშვებს კაცო ეს დაცვა არ მიშვებს შენობაში რომ და გადიო აქ რა გინდაო არ ახარ სიაშიო საშე მისტუმარი ვარ არა ვაქო მოხუცი კაცი უნდა მოვიდეს ერთი მე იგავეო და ის უნდა შევშობოს შენ აი არეკომა თუ იგავარაკებს წერდით მაგრამ მე იგა ისე არ სიამოვნებს რა მე იგა ვიკერე რამდენიმე იგავარაკის ავტორი მე იგავე იყო სულხან საბაურბელიანი მე უბრალოდ თუმცა საკმაოდ წარმატებული იგავე 5 წელია მე იგავარაკე აღარ დამიწერია ხო წარმატებული არ ვერ ვიცლი ამისთვის და ეს სურვილი არ გიჩნდება როგორ არ მიჩნდება მაგრამ მაშინ დრო გინდა დრო თუ გაკ სხვა საქმე არ უნდა აკეთო სხვა საქმეს თუ არ გააკეთე ფინანსურად ვერ იქნები ისე როგორ საჭიროა და იგავარაკების წერაში ფულზვინ გადაგიხდეს ამიტომ ჩემო კარგო ამიტომ სამწუხაროდ მე ვერ ვიცლი ხოლმე იგავარაკების საწერად, მაგრამ აი ხანდახან თავისუფალ თეატრში დაიდგა ორჯერ ეს სპექტაკლი, ამ იგავების მიხედვით სპექტაკლი ითამაშეს, რაღაცა სხვადასხვა სტუდიებში დგავენ, ბერიკებში, ბატონ გოგითოდაძესთან გააკეთეს და არ ვიცი, ძალიან მიხარია, როცა ვიღაცას ახსენდება ეს იგავარაკი და პირველ კურსზე გამოცდებზე სულ ჩემი იგავარაკების ის არის ხოლმე რაღაც ამით. თქვენც ამაყიხართ ამით თავად. მოდი, ახლა სხვა შორს მოდიან მსახიობები და მეუბნებიან, უკვე აი 4 წელი რო გავიდა და ჩააბარეს. ვიცით მე თქვენი იგავარაკე. მოხუდი თეატრალურში. ეს არ მეხარია. ხალხი ყოველთვის ხედავს ძალიან მხიარულს და ყველას ვისაც არ უნდა ვკითხოთ, ნებისმიერ ადამიანს ტყვის რომ ყოველთვის ძალიან კარგ განწყობაზე ხართ, ყოველთვის დადებითი ემოცია მოდის თქვენგან. არ არის რთული რომ ყოველთვის ძალიან პოზიტიურ ენერგიას ასხივებდეთ. არავის არ უნდა ხარ. ნამდვილად. სერდიანი. აბსოლუტურად არავის. 21 საუკუნე გაუცხოების საუკუნეა ეს გლობალური პრობლემა მარტო ხარ ადამიანი გესმით აი რაღაცა არავის არავისთვის არ ცალია გესმის და შენ თუ შეგიძლია ის რომ ვიღაცას გაუხალისო ცხოვრება და ვიღაცა გააყენო კარკასი შენ იმით როგორ შეიძლება რომ ამაზე არ იყოს სულ შემართებით ხო მე ქუჩაში დავდივარ ესე ოგენად დიდო ყველა სულიმი ოშე და ათი ბატონ აი ესე და რატო რომ ვიღაცა ჩემ მეგობარი ერთი ჩემ უახლოესი ძმა კაცი კაცო გიждდება თელი საქართველო იმაზე ძალიან იჭერიმს და არ მინდა უბრალოდ დავასახელო აი ესეა ქუდი ჩამოფხატული და შარფი რომ არ იცნო რომ მოდიანო და მეუბნებია შენთან სურათი მინდა გადაიღო მინდა რომ ერთიო გაუბრალო როგორ ასქია სულ მაღაზიაში ჩხუბე კან არ იღლებით რო როცა არაფერი არ მოვა და არ გეთქვით და აღარავინ გაგაჩერეთ სანამ მოდი შეირგე და გასიამოვნე იმასაც და ისიამოვნე შეც ყვილია და ვინც ამბობს რომ რომ ცნობენ ეს ისიამოვნებს უღელია რა უღელია კაცო მაგისტრის იკლავენ თავს რომ იცნონ და ისიამოვნე ცნობს ვიღაცა და შეირგე ძალიან მალე არის თქვენი წიგნის პრეზენტაცია, ყველაფერი მეორადი არ არის. თუ შეგიძლიათ რომ მოგვიყვეთ ამ წიგნის შესახებ. იცით ლონდონში უცეც გახდით ჩემს მეგობართან, იქ რასაც სტრეტფორდში ვიყავი შექსპირის სამშობლოში და რაღაცა წიგნები იყო და ვიყიდე რაღაცა წიგნი. წერია იმ წიგში რომ შექსპირიო აი ეს რო დაწერაო ჰამლეტიო, აი იქიდან აიღო პირველ წყარო. რო დაწერაო და მაგმეტიო იქიდან და მივყევი გაირკვა რომ შექსპირის 37 პიესიდან 36 სხვა ლიტერატურო პირველ წყაროზე დაყრდნობით ქონდა შექმნილი. და მათ შორის ერთადერთია ქარიშხალი, რომელსაც ვერ მოუწებნეს ჯერ პირველ წყარო. ანუ აი რომეო და ჯულიეტა თუ დაწერა შექსპირმა 20 წლით ადრე აი არტურ ბრუკმა დაწერა რომეოსისა და ჯულიუსის ტრაგიკული ზღაპარი. საინტერესო. მაგრამ შექსპირმა კი არ მოპარა იმას. იმ ემოციით სრულიად სხვა სიმაღლეზე აიყვანა ახალი დრამატურგიული ნაწარმოები და ესეც საბარქვი წიგს სათავე ყველაფერი მეორე არის და დრამატურგიული ტექსტის ტრანსფორმაციაზეა, როგორ იქნება, როგორ იწერება, როგორ კეთდება ტექსტი, რომელიც თაც უნდა იმეთყველოს მსახიობმა სცენაზე, აი რამდენად იცვლება. მაგალითად უნდა გითხრათ, რომ აი ჩემ პატარა ქალაქი გაბრიაძის ცნობილი გადმოქართულებული პიესა, რომელიც თუმანიშვილმა საოცრად დადგა, დავით ერისთავის სამშობლო და უამრავი სხვა პიესები, ესენს ყველა გადმოქართულებული პიესები, ამიტომ გადავწყვიტე, რომ რაღაცა ისეთი სერიოზული შრომა მიმეძღვნა და ისეთი მომავალი თაობისათვის ეს დამხმარე სახელმძღვანელოა თეატრალურმა ინსტიტუტმა გამოსცა ეს წიგნი. მე ძალიან დიდი მადლობა მინდა ვუთხრა
ლევან ხეთაგურს, რედაქტორია ციგნის, ბატონ ბასო გიგნაძის ჩემს პედაგოგს, რომელმაც წინა სიტყვაობა გააკეთა, თეატრალური ინსტიტუტის გამომცემლობას კენტავს და ასევე თანამედროვე ქართული თეატრის კვლევის ცენტრს და ლაშა ჩხატიშვილს, რომელმაც ძალიან ბევრი რამ გააკეთა. სულ ყველამა ამ ადამიანებმა, რომ ეს ციგნი მე უბრალოდ დავწერე ფურცელზე და მე ამერიკას მოდი მზათარი ციგნიო და აი ესე. და შემოსული თანხა საუბედუროდ საუბედუროთ ქართულ თეატრალურ დიდოჯახს, აქვს ძალიან დიდი პრობლემა, ახალგაზრდა ნიჭიერი კაცი გიორგი ყორღანაშვილი, რომელსაც სერიოზული ჯანმრთელობის პრობლემა შეექმნა, აი შემოსულ თანხას უნდა გადაირეცხება მის ფონდში, რაც აი პრეზენტაციაზე გაიყიდება წიგნი თუ რაც იქნება, სულ ყველაფერი, იმიტომ რომ ყველა უნდა გაითავისოს, რომ ერთი ლარით და ერთი ზარით ჩვენ შეგვიძლია ერთი ადამიანის სიცოცხლე გადავარჩინოთ. თუ შეგიძლიათ, რომ თქვენი ყველაზე საყვარელი საქმიანობის შესახებ მოგვიყვეთ, რისი კეთება აქ სიამოვნებთ ყველაზე მეტად? როგორ მიყვარს კარგი სპექტაკლის ყურება. დედა, აი 10 წლის სიცოცხლეზე მივდივარ თეატრში პრემიერაზე, რომ აი ღმერთო, რა იქნება, ხო შეიძლება? აბა, ვინ გაგახარებს, სად არის? 1001 კარგი სპექტაკლის ნახვა. 1001 ხო ხდება ეს? 1001. ხარ ძალიან კომუნიკაბელური და შეგიძლიათ როგორც ასაკოვან ადამიანთან, ისე უბრალოდ ახალგაზრდასთან, ბავშვთანაც, პატარა ბავშვთანაც კი იმეგობრო და როგორ ახერხებთ ამას? სწორედ ამიტომაცაა რომ ყველას ძალიან უყვარხართ. მადლობთ. იცით რა შეასაკმე? ჩვენი პროფესია თეატრი და ჩემი პროფესია თეატრონეობა ერთადერთია, რომელიც ხელოვანის გარდაცვალებისთანავე კვდება. ხატვარი რო დაახატავს სტილოსის რჩება, ხოთი დაწერს ლექსს რჩება, კომპოზიტორი დაწერს მუსიკას რჩება და მსახიობი რო კვდება სცენაზე, მისი ნათამაშები როლი ქრება, თეატრი ქრება მასთან ერთად, რჩება მოგონებები ფურცელზე, ფოტო მასალა და ცოცხალი ადამიანების მონაყოლი, რომელიც ის ადამიანებიც როცა ქრებიან, მე უკვე ლეგენდები რჩება. ამიტომ მე რაღაც ხა ფურცლებსი ამომეკითხა იმ ადამიანების ადრინდელ ცხოვრებაზე და შემოქმედებაზე, რომ ცოცხლები იყვნენ. ამიტომ უფროსი თაობის მსახიობებთან მე აი მაქსიმალურად ვცდილობდი და მით უფრო ეხლა, როც აღარც ქალბატონი მედია ჩახავა, აღარც ქალბატონი ზინა კვერენჩხელაძე, გურამ საღარაძე, კარლო საკანდელიძე, არ ვიცი მე არ მინდა რამაშჩხიკვაძე, ქალბატონი სოფიკოჭორული, აღარ არიან ეს ადამიანები, რომლებთანაც უამრავი რამ შეეძლოთ მოეყოლათ თეატრზე და მათ არ დაწერეს, ვერ დამოიცალეს, ვერ ჩაწერეს მოგონებებს, ყველა ხო ვერ წერს და გაქრა წავიდა მათთან ერთად ძალიან ბევრი რა. ამიტომ ვცდილობდი რომ მაქსიმალურად მეტი გამეგო იმ თეატრზე, რომელსაც იმ პერიოდის თეატრზე, რომელსაც საქართველოს ქართული თეატრის ოქროს ხანა ეწოდება. ძალიან დიდი მადლობა და ბოლოს რას უსურვებდით მომავალ თაობას? უყვარდეთ ერთმანეთი და იყვნენ კარგი პროფესიონალები. რა მე თუ ერთხელ ბრძანა რეზოთაბუკაშვილმა, რომ პატრიოტობაო პროფესია არ არისო, მაგრამ პროფესიონალიზმი პატრიოტობაო. და თქვენ როცა იქნებით პატრიოტები და გეყარებათ თქვენი საქმე და გააკეთებთ პროფესიონალურად და ღირსეულად, ეს უკვე თქვენი ქვეყნისადმი სიყვარულს ნიშნავს. ამიტომ პატარებო, ისეთი მრავალნაირია ცხოვრება, რომ არ დაკარგოთ არც ერთი წუთი. არ მოცდეთ, რაც შეიძლება მიზანმიმართულები იყავით. და იცოდეთ, საიდან, სად მიდიხარ და გზაში რა უნდა აიღო და მოაგო. აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძალიან დიდი მადლობა იმისათვის, რომ დღეს ჩვენი სტუმარი იყავით. მადლობა თქვენ რომ დამიძახეთ. ჩვენი ერთ-ერთი ყველაზე საყვარელი სტუმარი ხართ ჩვენს ტელევიზიაში. ეს იყო გადაცემა პირადი აზრი. დღევანდელი ჩვენი გადაცემის სტუმარი იყო თეატრმცოდნე ნიკა წულუკიძე. მე ვარ ანუ კალოცაბიძე და არ დაგავიწყდეთ რომ ეს გადაცემა თქვენთვის იქნება მომავალ შეხვედრამდე.